ნახოთ, როგორია ადაპტირებული ტუალეტი. შევდივართ. წყალი არ ვიცი, საიდან მოდის, მაგრამ... აი, საშრაბით არის. ძალიან კომფორტულია, ნამდვილად. სტანდარტებს საკმაყოფილებს. დახრილობაც ძალიან კარგი აქვს. კი, პანდოს ძალიან კარგია. საცობში ვართ. ანუ იქეც ყოფილა. ადაპტირებული საშხაპა, ხო? კი, გავალთ, გავალთ. აი, ორმაგი ან ძალიან ჩვეულებრივად მგონი კი როგორ კი გადავალთ, ანუ ასე გადავჭდებით ახამე, რადგან პეტლიჩკა უნდა დავაზიანებ ბოლომდე, ანუ წყალს ვერ ჩამოვშვებ, მაგრამ ანუ იოლია რა მაინც, ანუ ამას დაევაიყრდნობით, ვისაც ხო, ვისაც ხელის მოტორიკა უფრო დარღვეული გვაქვს, ცოტა გაგვიჭირდება, მაგრამ ანუ რაღაცა ისეთ სტანდარტებში ჩდება და კარგია. ხო, აქ არის გამოსაცვლელი. და გამოსაცვლელი, ხო. და გამოსაცვლელიც ასევე ადაპტირებულია. გადაჭდები ძალიან ჩვეულ, ანუ ცოტა გაგვიჭირდება, ძალიან ჩვეულებრივადაც ვერ გადავჭდებით, მაგრამ საკმაოდ ადაპტირებულია. ხო, ცოტა ვიწროა, მაგრამ ანუ შეგვიძლია აი ასე გადავჭდეთ, ვთქვათ. ანუ აი ამას დავეყრდნობით და გადავალთ ძალიან ჩვეულებრივად. ცოტა ფართო რომ ყოფილიყო, უკეთესი იქნებოდა. ანუ ჯერ ვნახოთ უშუალოდ ბილიკი სადამდე მიდის. ცოტა ფართე კარგი იქნებოდა და იმედია სამომავლოდ უფრო ფართე იქნება, მაგრამ ეს რაც არის ჯერჯერობით ზონი კაი. ანუ ეხლა აქ წყდება ზოლი, ეს ბილიკი და აქედან რამდენადაც ვიცი, დაიწყება უკვე ტივტივას დაყენება. ანუ შურიანი ვარ. და კარგად როგორ ხარ? რავი. ანუ ერთადერთი რაც ახლა ვუყურებ, თუ ტიპტივასე დავრჩებით, ყოველთვის უნდა ვიღაცას უეჭიროთ რა, მაშველები და ანუ მოხალისე ადამიანები არიან ისინი და მაგას უნდა ვეჭიროთ იმის რა, ყალებში. არც ისეთი ის არის, ანუ კომფორტული, მაგრამ ის არის კარგი ის არის, რომ თუ რაღაც შეგვიძლია მცირე მოძრაობა და გადავალთ ტიპტივიდან და რაღაც ვიბანავებთ, ну кардия. Зва шевехებით რა. ახლა გამოვედით ჩვენ ადაპტირებული ზოლიდან და მინდა ვთქვა, რომ ანუ რაც ადრე ფიქრიშიც კი არ გქონდა ჩვენ, ის დღეს რეალურად ხდება. დღეს შეგვიძლია სხვას მიუახლოვდეს და ასე შორიდან აქედან იყო პერიოდიც, როცა მხოლოდ აქედან უყურებდით სხვას და მერე უკვე დაიწყო ბილიკების დაგება და ახლა დაიწყო ჩამოიყვანეს ტივტივებიც. ეს უკვე ძალიან დიდი ნაბიჯია, ნამდვილად დასაფასებელია. მადლობა ყველას, ვინც ანუ და პირველ რიგში მადლობა ჩემ მეგობარ შუშუპირებს, რომლებმაც ამაზე საუბარი დაიწყეს და ამის საჭიროება აჩვენეს. მადლობა მათ და ყველაფერი, ნუ პლუს მინუსებზე იქაც ვისა, უბრალოდ ანუ რა კარგი და რა შეიძლება ნაკლებად კარგი იყო, მაგრამ ეს იმდენად ძალიან დიდი მოვლენაა და ძალიან კარგია, რომ აქ ამ დროისთვის მინუსებზე საუბარი უკვე რაღაცა ისე იქნება. უმადურობა და ამიტომ ჯობია, რომ აი ასეთი ამ კარგ ნოტაზე, იმაზე, რომ ანუ ჩვენ შეგვიძლია ზღვაში შესვლა, შეგვიძლია ტივტივებით ანუ დავსვლდეთ ზღვაში და შეგვიძლია ვისაც ცოტა ანუ შეგვიძლია რომ ვიცროთ, ტივტივიდან შეგვიძლია ჩამოვიდეთ, მე ეტლს ჩამოგვიყვანებენ და ანუ ჩვენი ეტლით გამოვალთ, იქვეა გამოსაცვლელი, იქვეა საბანაო საშხაპე და მოკლედ ძალიან დიდი სიახლე გვაქვს ბათუმში და შეგიძლიათ უკვე
ჩამოხვიდეთ სამომავლოდ, ახლა თუ ვერ მოასწრებთ, სამომავლოდ ჩამოხვიდეთ და ადაპტირებული სოლი დაგხვდებათ.